მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. ჩემი სახელი არის კიბორგა და დღეს ჩვენ გავხსნით ძალიან მაგარ ახალ მითიკის სპინს. სანამ დავიწყებდე უშუალოდ ოპენინგს, გთხოვთ მეგობრებო, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ, დააკომენტაროთ და გაააქტიუროთ ზარის ღილაკი იმისათვის, რომ უფრო და უფრო მეტი სიახლეები შემოგთავაზოთ. აქვე შეგახსენებთ, რომ 5000 გამომწერზე გათამაშდება 5000 უსების რაოდენობა PUBG-ში და ასევე 5000 კოდ-პოინტების რაოდენობა აქ Call of Duty Mobile-ში. დანარჩენ წესებსა და უკვე პირობებს, როდესაც მიუახლოვდებით მაქსიმალურად 5000 გამომწერს, მაშინ უფრო დეტალურადაც გეტყვით მეგობრებო. დღეს დავრიცხე 10,000 კოდ-პოინტი. უფრო სწორედ, უფრო მეტი 20,000 მქონდა დარიცხული, მაგრამ რატომღაც მეგონა, რომ ვიდეო ჩართული მქონდა, ვიწერდი, მაგრამ ესეთი ხარვეზი მოხდა, არ ჩამიწერია, რაღაცეები გავხსენი და აი ბოლო 10,000 კოდ-პოინტით, რომელიც არის საძღა 120 დოლარამდე არის, ეს ეხლა რომელიც გვაქვს ეს კოდ-პოინტები 120 დოლარამდე არის და ამითი გავხსნი ერთი mythic spin-ი მაქვს დარჩენილი. აი ამაზე არის საუბარი მეგობრებო. აი ბევრი რაღაცეები გავხსენი აქ, თითქმის ყველაფერი დავაგდე რა. აი ნახეთ რა, ჯერ ბარემ მოვრჩეთ ამის ყურება და ერთი და იგივეს ამეორებს. I know your next move, even before you do. Iron will flows through my veins. The merge is complete. ასე თუ ისე იმის თქმა მინდა მეგობრებო, რომ ამ სპინის სახელწოდება არის, აი ზედა მარცხენა მხარეს ხედავთ, Dead of Night Mythic. ანუ ეს არის ღამის სიკვდილი ეგრეთ წოდებული რა, მითიკის სპინი. და აი წეღან რაც გითხარით, აი სულ ყველაფერი გავხსენი მაგ დროს არ ვიწერდი სამწუხაროდ ვიდეოს, მეგონა რომ ჩართული მქონდა, მაგრამ ესეთი პატარა ხარვეზი მოხდა. ეს არის, რომელიც დავაგდე, იარაღის საკიდი არის, კაროჩე, ასევე ეს პარაშუტი შევიძინე, რომელიც მართლაც უმაგრესი არის. პარაშუტის გარდა, აი ამას შეხედეთ რა მეგობრებო. აი უბრალოდ ამას შეხედეთ რა. სიგიჟე რაღაცეები, აი ვეტ ფრენი კიდე მოგვივიდა და ემოცია ნახეთ. უბრალოდ შეხედეთ. უმაგრესი რა, გაოცებული ვარ მე ზოგადად ამ თამაშით. დაჟე აი ეს რო დგას აქანე, აი ეს სეტი, ეს არის ლეჯენდარი არის ერთ-ერთი წინა ვიდეოზე მაქვს ეგი ჩაწერილი რა, ვინც ახარ ჩემი მაყურებლები, რომ მანდ დავითრიე, ვაფშე დავხურე ეგ mythic spin-ი რა.. ამაზე მაქვს საუბარი, ეს გოგო, რომელიც ადგას რა ოქროსფერი თმებით, ლეჯენდარი არის და მაგრა ასწორებს რა, აი კაი ზმანებითა და კაი იარაღებით, კაი სეტებით, ინვენტარით, აი ძალიან მაგრა ასწორებს მეგობრებო, დამიჯერეთ თამაში, ვიდრე უბრალო რაღაცეები. და იტოგში ესენი დავითრიე რა ეს ყველაფერი, კაროჩე, დაჟე ეს იარაღიც გვაქვს. მაგრამ ორი უმთავრესი აქ რომელიც არის, ეს ძირითადი სტანდარტული იარაღი. აი ეს ერთი, რომლის გამაქსვაც ასევე შესაძლებელია, აი მეორე ლეველზე, მეოთხეზე, მეექვსეზე და ესე შეიძლება ჩვეულებრივ ამისი გამაქსვა ბარათებით. ერთი ეს გვინდა და რა თქმა უნდა მეორე გვინდა ეს ჩვენი პატივცემული სეტი და აუცილებლად დაიხურება ეს მითიკ სპინიც მეგობრებო. აი 4200 კოდ პოინტი წავა ეხა და ვნახოთ აბა რომელს დავაგდებთ. ალბათ იარაღი იქნება? <laughs> ხო, იარაღი დავითრიეთ. ეგ უკვე გარდაუვალი იყო მეგობრებო. ეგ უეჭველი მოხდებოდა რა, ეგეთი თემა იყო სიო. უეჭველი რომ მოხდებოდა და აი იმენა ამაღამ ძალიან კარგად დამეძინება რა ეს სპინი, რომ ესე იგი დახურული მექნება რა. ესე იგი შემდეგი კოდ პოინტი ნახეთ სიმო, ეს სეტი მარტო რო დავითრიო 6700 კოდ პოინტი მინდა და მაკლდება. ამიტომაც უნდა დავამატო აქვე მეგობრებო, რამდენი დავამატო აბა? საცღა 10 დოლარიანი გავუშვა თვითონ. 880 კოდ პოინტი არის მაგი რა. მოდი აი ეს 25 დოლარიანი იყოს რა, 2400 კოდ პოინტი. ამას დავამატებ, ჩამოჭრის ეხა ჩემი ბარათიდან და აი აგერ რაოდენობაზეც მოვიდა. ამაზე მართლა არ დავზადნავდი რა, ეგეთი თემა არის რა. და აი 6700 კოდ პოინტი და სეტიც მოვიდა რა. როგორ მინდოდა რა ეს სეტი, უბრალოდ ვერც კი წარმოიდგენთ მეგობრებო. შეხედეთ რა. სიგიჟე არის რა, სიგიჟე. აი ყოველი ახალი სპინის გამოსვლით ეს თამაში მაგრა მაოცებს მეგობრებო, მინდა გითხრათ. აი რაღაცა ხო შეიძლება ზღვარი იყოს ფანტაზიის. არა, აი ყოველ გამოსვლაზე, ყოველ განახლებაზე უფრო და უფრო მაგარი და უფრო და უფრო უკეთესი სპინები რო გამოდის, ეგეთი არის რა. სულ ყოველთვის მაგას ვიძახი, რომ ბრავო რა ამ თამაშის შემქმნელებს რა, ადმინისტრაციას რა იტოგში. დავხურეთ მოკლედ ეს ჩვენი პატივცემული მითიკ სპინი მეგობრებო. აქეთ უკვე გადაგვიყვანა ჩვენ მეორე იგი გახსნა რა, სადაც აი აპგრეითი მაგას რო დავაჭერ, ეს ბარათები შეგვიძლია დავითრიოთ და მაგ ბარათებით უკვე რა თქმა უნდა ჩვენ გავხსნით, კი არა და მოუმატებთ მაგ იარაღს ლეველებს. ანალოგიურად არის აი ამ სეტზე რა მეგობრებო. აი ამ მითიკზე არის ანალოგიურად, სად წავიდა აბა მაგი, რომელიც დავხურე, უკვე გასულა მაგი, არა და გუშინ იდო, ხო? გასულა რა ეგ მეორე მითიკი, რომელიც ასევე დახურული მქონდა. და აი ამას ჩავამთავრებ ბარემ. აქაც ბევრი რაღაცა დავითრიე, კაროჩე ეს იარაღი, ეს სეტი, მაგასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ეს არ არის მაინც და მაინც კარგი, მაგრამ მაინც ფასიანი არის რა. მაინც კოდ პოინტებით უნდა გაიხსნას რა, თორე უფასოზე რა თქმა უნდა არ გეიხსნება. 1960 კოდ პოინტი რა, ვნახოთ იარაღი თუ ჩანთა. და დავითრიეთ იტოგში, ხო, ეს ჩანთა დავითრიეთ რა.. და 2730 კოდპოინტი გვინდა იმისათვის, რომ დავხურო ესეც და ამასაც დავრიცხავ მეგობრებო ბარემ თქვენის ნებართვით. ესეც დაირიცხება რა. აი მესამე გადახდა 2700 რაცხა გვინდა რა იტოგში. 2730. ზუსტად 2400 და ეგა. აი ისევ 25 დოლარიანი შევიძინეთ იტოგში და განა 10,000 კოდპოინტით კი არ გამოგვივიდა ჩვენ ეს ოპენინგი უკვე საძღა უკვე 15,000-მდე ევედით რა, 15,000 კოდპოინტამდე კონკრეტულად ამ ვიდეოზე. აჰა, 2730-ად დევითრიეთ, კაროჩე ეს ჩვენი იარაღიც. და ეს სპინი კიდე დაიხურა მეგობრებო. ესეც კარგი არის რა, დერსკობა არის ესეც რა თქმა უნდა. ეს ყველა მოთამაშეს არ ექნება დამიჯერეთ რა. ყველა მოთამაშეს ეს არ ექნება მეგობრებო. ესეც ამოვწურეთ რა იტოგში. ორი სპინი დავხურეთ რა, მაგის უმისოდ მე ვერ ვძლებ რა მეგობრებო, სპინი თუ არ დავხურე, მაგის უმისოდ ნაღდად არ შემიძლია. ნუ დღეისათვის იყო ესეთი ვიდეო. არ ვიცი ვისაც გაგისწორდათ, არ გაგისწორდათ, გემოვნებაზე ზოგადად არ დაობენ, უბრალოდ მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ჩემი აქაუნთი მოვხოდო, ჩემ მაყურებლებს რომ მივაწოდო ეს ყოველივე ეს ოპენინგები იტოგში და შემდგომ რა თქმა უნდა ბოლოს რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის თამაშის დროს რომ გავისწორო იმენა ბოლომდე ვისიამოვნო ამ სეტებითა და იარაღებითა და ყოველივე შენაძენით. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ ძმებო, დებო, რა ვიცი სულ ყველას, ვინცა ხართ ჩემი გამომწერები და მომავალ შეხვედრამდე.